მოგესალმებით მეგობრებო, როგორც ხედავთ, დღეს ვართ CS:GO skin-ზე, რაღაც ახალი ეს რაღაცა გამოვიდა, აქ იმედია ვნახავთ რას უნდა დავაჭიროთ. ასე რომ ეს ვიდეო დაალაიქეთ აუცილებლად, არხი გამოიწერეთ. პრომოკოდი საიძე არის 0, აი აქ უნდა გამოიყენოთ. და როდესაც ამ პრომოკოდს გამოიყენებთ, ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხებათ 10% ზემოდან და 50 ცენტს გაჩუქებთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე. გათამაშება გვაქვს საიტზე, ვინც არ იცით. 10 დოლარს თუ დაადეპოზიტებთ, 700 დოლარიანი დანის დანაში მიღებთ გათამაშებაში მიღებთ მონაწილეობას, უბრალოდ დეპოზიტი არის საჭირო და ო ეს კამერა რატო შუტმია? და რენდომად შეიძლება მოიგოთ ესეთ 700 დოლარიანი დანა. წარმატებას გისურვებთ ყველას. ასევე ორი სიტყვით გეტყვით პირად სვაპზე, სადაც შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ, გადაცვალოთ სხვა სკინებში ან შეიძინოთ სკინები, ან გაყიდოთ და გააქეშოთ. ტრეიდზე არის 35%-იანი ბონუსი პრომოკოდ ზერონოზე. კარგი, აბა მოდი ვნახოთ ეხა ამ ბანერში. Try to find the hidden case on the banner. კარგი. აჰა. ეს უნდა გავხსნათ. ო, ესე მარტო ვიპოვე? ეგრევე? საუ. 4 დოლარი ჟერს და მოდი გავხსნათ დაბუსტული. 32 დოლარი. ესე გავყიდოთ. კარგი, მოდი რახან ესეა, ესენიც გავხსნათ. ბიჭო, რამდენი სპეშიალი იტემი იდოთ. რაღაცა შეიცალა, ხო? დატრიალების დროს რაღაცა აქ რო გადმოდის, იმას შევა, რა ქვია. ერთიც რაღაცა ძალიან ბევრი იმან ჩაიარა ამან სპეშიალმა და ეს მომწონს, რომ ეს არ შვებოდა აშკარად ესე რო ტრიალებდა, არ დიდდებოდა თითქოს სკინები. კაი. აბა სამი ცალი ეს. ერთმა სპეშიალმა მაინც რო ჩამოიაროს, არ იქნებოდა ურიგო. რო ჩამოაიარა ერთ სპეშიალს. სამწუხაროდ არ ჩამოიარა. კარგი, მოდი ესეც გავხსნათ სამი ცალი, აი ესე. დუალითი. რა ღირს ეს დუალითი? ეს არა, მაგრამ ეს ღირს რაღაცა. კარგი, ჩვენი საყვარელი ახალი ქეისი, რომელიც 225 დოლარი ღირს, იმედია, აი აქედან რომელიმეს დააგდებს და პროფიტი იქნება იდეალური, მაგრამ არ დაგვიგდო. ეს ღირს 130 დოლარი, მხოლოდ და მხოლოდ. ეს არის ცუდი. კარგი, რადგან ძვირიანებს ვხსნი და მათ ძვირიანებზე მერე გადავიდეთ, ეხა მინდა ეს Predator case-ი, მაგალითად სამი ცალი, აი ესე გავხსნა. 23 დოლარი. კარგი, კიდე მინდა გავხსნა აი ეს სამი ცალი, აი ესე. ეს ზედა ის მე მგონი ძვირი ღირს. არა, რაღაც სხვა სკინი შემეშალა ეტყობა. კარგი, ელეგანტი ორი. მოდი გავხსნა Divine, არა, ხო კაი იყოს, Divine იყოს ეს ცალი. აუ, ამ Divine-ს აღარ გავხსნი არასდროს რა, ტვინი წაიყო, არაფერს არ მიგდებს. კაი, ერთი ლაქშერი გავხსნათ, მოდი. არ გადახვიდე რა, ჯობია აზრი მომიყოს. ცოტა კაი ხარისხი და აბა ჩემი კეისი ვნახოთ რა შვება. იმედი რა եմ 9 ბაიონ, თავი დამანებ. რა იყო დღეს არაფერს არ გვიგდებ? კაი, მოდი კალაშან დაგვიგდო იმ დღეს, ხო? ვნახოთ აბა დღეს რას იწვევს კალაშნიკოვი. ხო? კაი, კალაშნიკოვი დავაგდე. აქ რამდენი ბევრი იდევს რა მეტი. რაღაც საიტი შეიცვალა ხო ხალხო, რაღაც სხვანაირი გახდა თითქოს. აი ორ ცალს გავხსნათ, ეს ერთი, აჰა, დაგვიგდო, თან კაი ფასიანი დაგვიგდო. რადგან ორი ვთქვით, ერთიც გავხსნათ და გვეყოფა. კარგი. რამდენი დაგვრჩა ფულები? 69, ესეთი სიმბოლური ციფრი დაგვრჩა, რომელსაც მოდი მე იცი რას ვიზავ ჯერ? არა, ეს არ მინდა, ეს მინდა. არ მდილარი მინდა. 1 1 3 6 5 pay. ეს გავყიდოთ და გავხსნათ აი ეს. არ დააგდო არაფერი? კარგი, რადგან ესეა ყველაფერი 759 დოლარს მე, ანუ 769 დოლარზე მეტზე ვერ ავედით. ბეთლებშიც არ გვაქვს ქულები. კაი, წამოდი აპგრეიდით ვიყოჩაღოთ ახლა ჩვენ. აქედან ეს გავუშვათ, ესენი შევამატოთ ამ გვერდში რაც გვაქვს. დავაი, 98 დოლარი 2x-ზე მარჯვნივ. თავიდან არ რა მაგრა ვიწყებ, აი ხო ამოღამებთ თქვენს ხო ხალხო, აი თავიდან რა სერიოზული როჟა ვარ იმენა და მე რაღაცა ჩავქიმავ ხოლმე. კაი, 1.5x იყოს მარცხნივ. აჰა, თავიდან ხო ხვდებით, ანუ კიდე 200 დოლარი. მოდი იყოს ეს, ეს, ეს და ეს, ეხლა 2x-ში მარჯვნივ. აი, ეხლა მარცხნივ დავამატო. კაი, ეხლა მინდა რაღაცა ძალიან დიდი ის რო ჩავდო, აი მაგალითად ეს მინდა რომ 5x-ში გავუშვა მარჯვნივ. აი ხო ძალიან ჩვეულებრივად შეიძლება. არა. აი მარცხნივ დავაგდებდი. აუ, სად გაჩერდა? არა, ვიცოდი რომ მარცხნივ აგდებდა უეჭველი, იმიტომ რომ სწრაფად რო იწყებს მარცხნივ დააგდებს უეჭველი, შანსი არ მარჯვნივ დააგდოს, მაგრამ აი რა ვიცი, ჩემი. კაი, აბა კიდე 5x, მოდი იყოს მარჯვნივ ისე. ეს დავაგდეთ. არ გადახვიდე ბიჭო. ვაიმე კი გადახვიდე. 5x-ში დავაგდე ხალხო. ნახე რა მივარისკე. კარგი. რამდენი დოლარი გვაქვს სულ? 1200. 1200, არა ესე აღარ ვიზამ რა. ესე ძალიან რაღაცნაირი გამოდის. მოდი ეს ორი ვქნათ ჯერ 2x-ში. იყოს აი ეს მაგალითად მარცხნივ. კი ბატონო, მშვენიერი, დავაგდეთ. ეხა ვართ ჩვენ დაახლოებით რამდენ დოლარზე ვართ. ესეც რო დავააპგრეიდო ხალხო ეხა მე ერთი 500 დოლარში. იქნება იდეალური. აბა მოდი ჩავწეროთ. ეს გვაქვს, ხო? მოდი იყოს, არა, ეს არ გვინდა მოდი იყოს აი ეს ხელთათმანები მაგალითად და მარჯვნივ. არა, მარცხნივ დააგდო. მარცხნივ დააგდო. კარგი, მოდი აბა ესენი იყოს 1500-ში. და იყოს აი ეს ხელთათმანი მაგალითად მარცხნივ. არა, მარჯვნივ. არა, მარცხნივ, მოგატყუე. აუ. მარჯვნივ იყო, სუფთა მარჯვნივ იყო. კარგი. აუ, კიდე მარჯვნივ დააგდო ამდენჯერ. აუ, არ და რამდენი ვიწვალე ხალხო, ეხა მე და რამდენჯერ შემელო რომ რაღაცა მოვიგო, ვერაფერი ვერ მოვიგე ამის დედა ვატირე, ჰა? ვერაფერი ვერ მოვიგე. კარგი შენი დედა ვატირე. არა, კაი იყო. მე კარგად ვიკაიფე დღევანდელი ვიდეოთი, იმიტომ რომ რაღაც ბევრი აპგრეიდები გამომივიდა, მაგრამ ბოლოს მაინც ჩავიკუკე. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ, პრომოკოდი საიძე არის ზარონო, იქ უნდა ჩაწერო და როდესაც ამ პრომოკოდს გამოიყენებთ, ნებისმიერ დებოზიტზე დაგერცხვათ 10% ზემოდან. გათამაშება გვაქვს ასევე, ვინც არ იცით, თამაშდება 700 დოლარის სკინი, 10 დოლარს რო დაატებოზეთ, რენდომად მიიღებთ აი ამ დენის გათამაშებაში მონაწილეობას. რამოდენს გისურვებთ, იმედია მალე გათამაშდება ეს სკინიც. აბა თქვენ იცით, პაკა.